მასიური უმუშევრობა, ხალხს ფული არ აქვს, რომ მოკვდეს, ექიმთან ვერ მიდის. რო ექიმს ფული უნდა, მას ფული უნდა, ეს პოლუსი არაფერი არა აბსოლუტურად. ეს პოლუსი წამლებზე არ მოქმედებს, არანაირად არ გიფინანსდება ეს წამლების ამბავში. ექიმთან შეხვალ კი, შეხვალმა გარეთ რო გამოხვალ, ხო გინდა წამალი იყიდო, ისეთი ფასები გამწამ, რა მნიშვნელობა გიგნა შესვლას, თუ წამალი ვერ იყიდე, ხო? წამალი ხუნდა მიიღო. ვერაფერს ვერ ხედავ გაუმჯობესებას. ვერაფერს საერთო და არც მაგ კიდე იმედი. ორი ბიჭი მყავს სახლში, ორი ბიჭები არც ერთი არ მუშაობენ. მე მიყურებენ, როდის მიუტან პურდა იმას შაქარ სახლში. არსად ვერსად ვერ ნახეს სამუშო. არ ვიცი, თავი ჩენა ძალიან ჭირს. საქართველოს ძალიან უჭირს ახალგაზრდობას, მაგალითად ეს 25 წლის, 26 წლის ბავშვი ყველა უმუშევარია, დაუსაქმებელია, დასაქმება არ არის, არაფერი არ არის და ძალიან გაჭირვება. ჯერჯერობით არაფერი არ შესაძლოა. პირადად ჩვენთვის ეკონომიური თვალსაზრისით არაფერი არ გაუმჯობესებულა, იმიტომ რომ ჩვენ სტუდენტები ვართ და ჯერჯერობით არ მუშაობ. არ გაუმჯობესებულა ეკონომიკურია, იმიტომ რომ არ მუშაობ შენ მეუღლე არსად და არის საზღვარგარეთ წასული რომ იმუშაოს. ვერაფერი არა, ნუ საქართველოს ისეთი სამსახური რომ ის უნდა გადავარდეს სადღაც რაღაცა ისშოვოს. ახლა არაფერი არა. ბევრი არაფერი არ შეძლებს და მგონი არ შეძლებს საქანი. მდგომარეობის გამოჩენასაც ვერაფერს ვერ მოახსენებთ. რადგანაც პირადად ჩემთან ეს ცვლილება არ მომხდარა. როგორც ვიყავი ისეთივე არი, არაფერი ცვლილება არ. ცოტა უკეთესობა იქნება ალბათ, იმედი გვაქვს ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს, აღარ გეტყვით. სამუშაო იქნება რაღაც წინსვლა იქნება ოჯახებში რომ რამოდენიმე კაცი დასაქმდება. ისტორია ხო უბედური იყო. აგი მაგაზი უბედურია. თამთავრდა შემი მომენტი. ეკონომიურად არაფერი არ სამუშაოებია, უმუშევრობა მიმატა. აი მშენებლობაზე რომ მუშაობდა ხალხი, შეჩერებულია ყველაფერი და დღესდღეობით რა ვიცი, მე მაგალითად იმედი გადაწურული. ზოგადად საგზნობლად არაფერი არ შეცვლილა მინდა გითხრათ, მაგრამ სამომავლოდ ველოდებით კარგ რაღაცებს. ყველა ცოტა რაღაცა შეიცვლება და ალბათ გაუმჯობესდება ადამიანის ცხოვრებაც, ყოფაც და ახალგაზრდებიც დასაქმდები. არაფერი არ შეცვლება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ შეიცვლება და ჩვენ კიდევ ერთხელ ვისაკვებთ ხორუმს. კარგი გაგებით.